მოიხედო თავიანთი თავი. მე იმედი მაქვს. იმედი მაქვს, დარწმუნებული ვარ, იმედი მაქვს კი არა, დარწმუნებული ვარ 100%, 150% რომ სიმართლე დადგინდება. რომელიც მე წამართვეს უკანონოდ, ზაზა გოროზიას მეთაურობით, ლევან ჭიჭინაძემ, ვერა ქობალიამ, დიმიტრი გვინდაძემ, პოლონიკაშვილმა, პოლონიკაშვილი არაფერი შუასია, გადამდგარი იყო, მაგრამ მას სწოვა ეზერელმა რომ მივეღე და მოესმინა ჩემთვის და არ მომისმინა. ის მასაც მიუძღვის ბრალი და ეზერელსაც მიუძღვის ბრალი, ეზერელმა გამოხატა, ეზერელმა მიმიღო, გამოხატა რომ ეშინოს ზაზაგოროზიას და წადი და შეურიგდიო მეთქა. მოვედი. ბატონო? ვისინაუნდ შეიტანე დღეს და რასაც დღეს განცხადება შემახ ზაზაგოროზია წინამდე. მე მოვითხოვ ძირფესიანა ჩემი სახლის გამოძიებას. არაფერს უკანონოს არ მოვითხოვ, კანონიერებს, კანონიერებას მოვითხოვ და მოვითხოვ კანონის დადგენას. თქვენი ქონების დაბრუნებას. ჩემი ქონების უკანონო წარწმეული ქონების ფირმის დაბრუნებას. მეფრინველეობის ფერმა, რომელიც თქვენ ქონდათ, მის მფლობელობაშია ახლა. ახლა სახელმწიფო, მე სახელმწიფო მფლობელობაშია, მაგრამ მესმის და მუშები მეუბნებიან მერეკავენ რომ გაქურდვა მიდის. ლევან ჭიჭინაძეს თხოვ. და მოვითხოვ. სადაც დევს ჩემი საბუთები მოვითხოვ კეთილი ინებოს და დაიცვას ამართვა დაიცვას სანამდის მე ჩავიბარებ იმ და წინამდის შემთხვევაში რაც იქნება მოპარული ყველაფერს აანაზღვრებს ლევან ჭიჭინაძე ვინ არის მუნიციპალური განვითარების ფონდის უფროსი თბილისში დიახ ლევან ჭიჭინაძე